მოგეს ალმებით პირველი რიგში. თვითონ სტუმრებს მოგეს ალმებით. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ემოციური დღეა თითოეული ჩვენგანისთვის, ვინც დაგხვდით ამ შენობაში მთელი ამ 3 წლის განმავლობაში. და ყველა ერთნაირად გძნობთ ჩვენს თავს ადამიანებად, პასუხისგებლებად ჩვენ საერთო მომავალზე, ჩვენ საერთო ახალგაზრდებზე, ბავშვებზე, შვილებზე და საერთოდ ჩვენს ქვეყანაზე. დიდი მადლობა ყველას, ვინც მობრძანდით. დღეს თქვენ ჩვენ ძალიან დიდი სტიმული მოგვეცით აი თქვენი აქ ჩამოსვლით. იმისთვის რომ მეტი გავაკეთოთ და სწორი გავაკეთოთ, რაც თავარია. სწრაფად გავაკეთოთ ის ყველაფერი, რაც თქვენ გჭირდებათ, თქვენს თანატოლებს გჭირდებათ, ძალიან ბევრ ადამიანს გჭირდება ქვეყანაში და ასეთ შემთხვევაში მართლაც დაუმარცხებელი პრობლემა არ არსებობს, მოუგვარებელი პრობლემა არ არსებობს. ჩვენ ვიცით, რომ გარდასტუმრობისა არის სურვილი, რომ პარლამენტის წევრებს თუ მასპინძლებს ასევე მოგმართონ ჩვენმა ძვირფასმა სტუმრებმა, ასეა, ხო? ასე რომ სიამონებით მოგისმენთ და რაღაცნაირად მოგისმენთ თქვენს და იმ ადამიანებს, ვინც თქვენზე ყოველდღიურად ზრუნავს, ვინც თქვენთან არის, რომ თუ კიდევ შეიძლება რამე გავაკეთოთ, უკეთ გვითხარით და გავაკეთებთ. მე მგონი აქ ეს ის შემთხვევა, როდესაც საერთოდ არ გვაინტერესებს ვინ ვართ აქ, უმრავლესობა და უმცირესობა და პარტიები და ასე შემდეგ. ამიტომ თქვენ დღეს გაგვაერთიანეთ. დიდი მადლობა ამისთვის.